ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა პარტია გაგვიუქმა. ანუ ჩვენ აზრზე მყოფ ხალხ გვითხრა, რომ ჩვენ აზრის და არჩევანის უფლება არ აგვაქვს. ხალხის გამოუპატიურებელ და მწამებელ ნაცებს აქვთ, ჩვენ არა. რატომ? იმიტომ, რომ იმ შეპესეში, რომლადაც ბიძინამ საქართველო გადააქცია და გადაიფორმა, ჩვენი როლი არის, როგორც შუა საუკუნეებში თეოდალის მიწას რო ყმები მიყვებოდა ისე. და მაგ მდგომარეობაში არის მარტივი არჩევანი. ვინც მაგას ეგუებით, დარჩით სახლში. ვინც არ ეგუებით, ვინც თვლით, რომ გააქვთ უფლება, მან მარტივია რა, ადამიანს მარტო ის უფლება აქვს, რომლის დაცვა შეუძლია, რომლისთვის ბრძოლა შეუძლია. და ჩვენ ვაპირებთ, ვიბრძოლობთ უფლებისთვის, რომ ჩვენი ხმაც ისმოდეს, რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. და თუ შენ არ ხარ მონა და თუ არ ხარ ბიძინას ყმა, გამოდი და დაგვიდექი გვერდი. 13-ში შაბათს 14 საათზე ქართული ოცნების სათაო ოფისთან ერეკლე მეორის მოედანი ნომერი 3. შევიკრიბებით და ვაჩვენებთ ამას, რომ საქართველოში ნაცების და ქოცების გარდა კიდე არის ძალა.